გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში მე გასწავლით თუ როგორ გადმოვწეროთ MyVideo-დან ვიდეო ყოველგვარი პროგრამის დახმარების გარეშე. პირველ რიგში მოდი შევიდეთ MyVideo-ზე, ავირჩიოთ ჩვენი ვიდეო, რომლის გადმოწერაც გვსურს, ამ შემთხვევაში იქნება ეს ვიდეო, რომელიც ჩავრთეთ და დავაპაუზე მერე. და მოდი დავაჭიროთ Ctrl U-ს და შემდეგ უნდა დავაჭიროთ Ctrl F-ს. ამოგვიგდებს აი ესეთ ფანჯარასავით რაღაც search box, სადაც ჩავწერთ vod და უკვე დაბლა დავინახავთ აი ეს ყვითელ გრაფაშია, ესე იქნება vod მონიშნული. შემდეგ დავაკოპირებთ.